საინტერესო იქნება ყველასთვის. მე აი ეს არის რა და ვინც არ მოვა, იმათი გვარები ჩამოიწერება აქ რა. არ გეგონოთ რომ არ ჩამოიწერება და არ ელაპარაკება საზოგადოებას, აი ესე დაიწერება რა. არ ვიცი, აი ამ მივაკვამინდოდა მე და მე მგონი რომ ძალიან უნიშნელოვანი სირამე არის, რასაც ისი მიწერა გინდოდა. ისი მიწერა მინდოდა და ეს უკვე ინსტიტუტი არ არის, ეს არის გამჭოლი აბსოლუტურად. შიში და უმესრება. რაზე დაძდგა ეს ყველაფერი? კი, ყველაფერი. შიში უმესრება. რაღაც ის შიში ნორმალური ადამიანურია, მაგრამ უფრო დიდია ჩემთვის პირადად და ჩემნაირებისთვის. აი იმის შიში რომ ვერ გავთვალო მე თუ აი დაბალ შიშს დავემორჩილე, მერე რა მელოდება? მერე რაც მელოდება, აი იმ უმსგავსობის კიდე უფრო მეტად მეშინი, ამიტომ მე ამ შიშს კლავ დავდივარ ზევით. და ვისაც არ ესმის რო სიკვდილზე, სიკვდილზე ბევრად უფრო უარესი რამ შეიძლება დაემართოს ცოცხალ კაცს, ну მე იმის არ მესმის. აი მიშას ხელისუფლების ანატომია. კი. და თვითონ გათქვა თავის დროზე ნოემბრის დღეებში, როცა პიკი იყო დაპირისპირების. ხალხო, შევარდნაძის ნუგეშინიათო, შის მაშინა ახო ძალაო და ხელისუფალს მაშინა აგძალა, როცა შენ იმას აღიარებო. როცა შენ იმას უკვე იგნორირებას უწევ და აღარ ცნობ. დამთავრდა მისი ძალაუფლება და მისი ხელისუფლება. ეს ამ ხალხმა უნდა იცოდეს, ამიტომ მე ჩემი საყვედური უთხარი ამას წინათ ვიყავი აქ მოსული და ჩემ კოლეგა ექსპერტებს, რომლებიც იახლნენ აუდიენციას. ზოგიერთის მესმის არგუმენტები რა თქმა უნდა აქვთ, მაგრამ თავისთავად უკვე მიშასთან მისვლა როგორც პრეზიდენტთან, მისთვის არის უზარმაზარი პატივი, რის დღესაც აღარ უნდა გახადო. აი ხელოვნების მოღვაწეებს მithumetes ეს უნდა ესმოდ. ვინ არის მიშა? მოქალაქე მიხეილ სააკაშვილი, უზურპატორი ამ ქვეყნის დამოუკიდებლობაში წელი გაა. ა მოქალაქეობის ჩამორთმევა აკრძალულია ჩვენი კონსტიტუციით. ამ უფლებას დაუტოვებს, მაგრამ მე პირადად აუკრძალავდი სიცოცხლის ბოლომდე პოლიტიკურ მოღვაწეობას და ეხლა იმ ანალოგიას ისაცაც კია მარტო, თელ ნაციონალურ მოღვაწეობას. კი, კი, კი. ა მასე გასამართლეს ხო ფაშისტური ორგანიზაციები და მაგის აბუჟოზე იყურები იმას ფოტაშორის. ხო, მაგრამ ანიკტატური ამბავი გითხრათ რა. ჩვენი სიცხვილი ევროპაში. ქუთაისში ვიღაცას შეუკერეს საქმე 3 ლარი და 50 თეთრი ვიღაცას ჯიბიდან ამოაცალაო. 3 და 10 შაური. და გირაოს სახით მოთხოვეს 15000. ის ვერ გადაიხადა. ვერ გადაიხადა და მოკლედ ადვოკატი ჩააყუდეს. ადვოკატი ეტყობა ძალიან ისეთი შეუპოვარი პიროვნება იყო და საქმე მიიტანა სტრასბურგამდე. სტრასბურგის სასამართლოს ვებგვერდზედევს წერია 3 ლარი და 50 თეთრი ფშილებში 1.57 მიათედი ევრო. აი ამის გულისთვის კაც მოთხოვს 15000 გადაიხადე. უკვე გარჩევალო დაიწყო სტრასბურგში, ეტყობა ესენიც მიხვდნენ ამ ხელას ფშილი იყო და მოლაპარაკებით დაამთავრეს. ორი ბოთლი ლუდის ქურდობის გულისთვის კაცი 3 წლით ჩასვეს. მიშამ რამხელა ზარალი მიაყენა სახელმწიფოს, ამას დათვლა ხო უნდა. აი ახლა ჩვენ შემო და აგოს პასუხი ბატონო. აი 4.5 მილიარდიდან რასაც დაწვდნენ. მილიარდ ნახევარი არის საბანკო სისტემის გადარჩენაზე. ოღონდაც წინაკვირას იყო ჩამოსული ევროკავშირის კომისარი ბენიტა ფერერო ვალდნერი. ხელი მოაწერინა ლამის დედა დააფიცა. დეკლარაციაზე მოაწერინა ხელი, როგორ უნდა იყოს გამოყენებული დახმარებები და როგორ არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. ახამდე სიტყვაზე ენდობოდნენ დემოკრატიის უხურა მყავდა ბიჭი. ეხლა არის ჯოჯოხეთის მარშალა. ამიტომ ხელმოწერით დაადასტურებინეს და პირველი რაც წერია აკრძალვებში, არცერთი ცენტი შეიარაღებაზე, არცერთი. მერე იქ რო ყველაფერი უნდა წავიდეს გაწერილი პროგრამების მიხედვით, მაგრამ დილიბოდიში მე ამჯერ არა რო ადამიანები აუზნეს ასე იულად მოიშლიან. ახლა მიშა თავის მაგის მოწელეს რო ვარიანტი არ არსებობს. სადღაც წაუცნება ხელი და პირი და ჩვენ იმდენს ვიზავთ, იმ დახმარებასაც დავკარგავ და ეს ჩვენი ბანკები და შესაბამისად დანარჩენი უარეს დღეს ჩავარდება. ახლა წარმოიდგინე ეს ტელევიზია რო ყოფილიყო იქ. ახლა გიას უსმენდეს ის ხალხი ახლა. ოდნა ხო შეუშვებს რაღაცას თავში. ის
შეიძლება ის მოიცან ესენი, რა დროშა შემაძულეს, თქო ქრისტიანი კაცო და დროშაზე ჯვარია. ეს დროშას ქრისტეს ხუთი კილოა. ის დროშები ხალხის ბულიჩო უგე. ეგ არის ზუსტად რა. ესე იგი წარმოიდგინე ამ დროშას როგორ მიფრიალებენ ცხილწინ და ესე იგი სადაც საჭირო არ არის რა. კაი დროშა და მართლაც ეხაც მომწონს, მაგრამ ესენი და დროშა ვერ ერთად. ამას გეუბნები, ამას ცუდა დავარ, ცუდა. ადამიანს რომელსაც ღმერთის არ წავს, ის ხუთ ჯვრიან დროშას და ვერ დაკვირდება. არ უნდა. ისე როგორც გერბთან. ძალიან ლამაზია. ნატერია ძალა ერთობაში. აი ეს ცოდვა გივიწე. ეს ვის? ადამიანს უყურებ და უკან ნატერია ძალა ერთობაში და ამ დროს საპირისპირო ტიპია რა. აი ამიტომ გებადება ეგ ეგ ამიტომ გიწევს ეს ცოდვა. დროშა და გერბი კი არ არის. ამ დროს ყველა ერთობა დაგეშალა. ესენი გაძულებენ ყველაფერს ამას და ქვეცნობიერ. აბსოლუტურად მართალი ხარ. ეგრეა. ამასეთ მეორე სეთი გერბში ამასიან შემოშნია რა. მე ვიცი საქართველოს გერბში იყო ქრისტეს კვართი. არა რა ვი? ამასთან გასაცხობიან არ ვიცი. სხვა შორის პირველი ვარიანტი რომ იყოს ის ვაზის ნატამალი არ იყო. ვაზის ფოტო. არ იყო, მე მივედი მე ლევანთან. ლევან პარლამენტში იყო. ხა ეს როგორ შეიძლება? ხა სხვას ვერ გავაგებია, მაგრამ ხა უკვე გულიაცხრებული ქონდა არ დადიოდა. შენ უნდა გითხრამიტი და შენ უნდა გაიტანო. ნუ არ ვიცი მე ვინ ნახა, რა ნახა, როგორ ნახა. მეორე ვარიანტში გამოჩნდა იქ ჩაცმული უკვე ვაზის ორნამენტი, მაგრამ თავში ამათ აზრად არ მოსულიათ, რომ ჩვენ ვაზის კულტურა ვართ და ნინო თუნდაც ვაზის კულტურა ვართ. კულტურაზე არა, ეს ახაბაზები. მალე ესეთი ხმლები და ჩამოდივარ კახეთში ყურძნის საჭმელი, მალე მოხვალ შენთან სამეგრელოში. მაგრამ არა, მაგამდე არ დავხდებით ბატონო გურამ ნამდვილად. მე პირადას მიმაჩნია, რომ ქაობატო ნინო ბურჟანაძის კარიერა წმეთის აგარაკზეა დამარხული და ამოთხრის თუ არა იქიდან და რეაბილიტაციას გაუკეთებს თუ არა, მისი გადასაწყვეტია გაყიდოს ბატონო ის ოღონდ ნორმალურ ფასად და ტოლვილების ფონდში, არ ვიცი როგორც უნდა გამოიყენოს. ქვეყანას დღეს უჭირს, არ შეიძლებოდა იმ აგარაკის აღება. მისმა მეუღლემ შეურაცხყოფა მოაყენა ყველას, არგუმენტაცია ქონდა ეგეთი: 7 წელი ოჯახი ცხოვრობდაო, მიმეჩვიეთო და ადამიანურია, ახლა გაგვიგეთო. მასე ბუში 8 წელი ცხოვრობდა ფეთსახში. მამამისი 12 წელი. 7 წელია გაგვიგე მაგალია. ანუ საწყალმა ბუშებმა რა დააშავეს ხო ამ ლოგიკით? ისინი უფრო დიდხანს ცხოვრობდნენ. როგორ უნდა თქვა ადამიანს? მე რადიოში ვისმენდი საჭა გამექსახელი და მინისტრი რო გამოდის და კიდე და იძახის ისო მისი ნომერი მიტენიო მაგალისო კუსტარნიო მე თვითონ დავაყენე რა ისე სამართლის საქმეა კუსტარნი ნომრებზე მინისტრი კაცი იძახის ამბობ თალის არ უნდა რო თქვა თალი ძვირიღი ეს ნომერი 10000 ის და ის არ უნდა თქვა 10000 მიცა უსტარულად გავაკეთე მაგრამ აკაკი ჭედება ის ისე სამართლის საქმეა რა უცხო ჟვალა ოიე დაიდ გადავიდეს აღარიცის რა გურამ, ამიტომ ყვები ამას. ეტალონი ხო იცი გადაცემა რომ ესე იგი ბარმეულის რაიონიდან ნამეულში გამარჯვებული ბავშვი. ა, ხო, ერთი ბავშვი. აბა როგორ? სენაგის რაიონიდან თქვა ესე ბავშვი, თელავიდან ერთი ბავშვი. ასე იმარჯვებს ამ რაიონებში. ესე იგი როგორი ბავშვები არიან? თელ რაიონში გამარჯვებულებში დასვა იმ სამყარმა და იკითხება, თვარის მოტაცება ვისი დაწერილია? არა, არა, ვერცერთმა ეტალონში გამარჯვებულმა თავის რაიონში ბავშვმა ვერცერთმა ვერ უპასუხა. ტრაგედია ეს არის. 12 წლის ხო? 12 14 წლის. შეგნებული ტრაგედია, შეგნებული რა. ნავდა შეგნებული. არა, ეს რომ ნავდა შეგნებული ამას ყალი არ გავა. და ბავშ ერთი და იგივეს, ნუ ადგილს რო ატკეპრიებ, მე სიახლისადმი ინტერესი შეკარგება. ნუ ასე აშენა ლომაიამ საგანმანათლებლო სისტემა და მაგის მერე კითხვა ეს სისულელები ვინ ქნაო, მაგრამ ატომღაც აღარ გაჩენია. გაგზელების სურვილი სისულელების ავტორი კიდე უნდა დააწინაურო და ქვეყნის მამობა დააბრალო თუ მოაცილო აქ იქაურობას. უჩვევას კიდე ეს მიჩემია უარესი მოვა. ეს ვერ გავიგე. ასე შეიძლება რომ ნახე. არ არსებობს უარესი რომ მოვიდეს. იმიტომ რომ ჯერ ესეთი სამოქალაქო საზოგადოების შეგდება იზრდება. რა თქმა. მოდის მოღელავს სწორი დროება სამოქალაქო საზოგადოება. აი ეს შეიქმნას, რომელიც გააკონტროლებს იმას ყველას. დაწყებული პრეზიდენტიდან დამთავრებული იმამდე. მე უნდა შეიძლება ერთი კაცს მაგარ უნდა მართოს და ვერც მართავს ამის მერე ერთი კაცს. არ უნდა მართოს. ეს მის, ანუ გუნდური თამაში იმას მივეჩვევი და როგორ შეიძლება ვინ უნდა მოვიდეს? ესენი კიდე იქ არის, რომ ვიცი. ო, ო, ეგ არის. აი, მე ერთ ცელოდები დავდი, თავს შენ უნდა მოხვით. არ იქნება ერთი. ეს მის, ერთ ცელოდებიან რა. ძალად უკუნები უნდა. ეგ არის. ვინც ისე აჩუქებს მიწას? აჩუქებს იმას. ის ვეღარ გაჩუქებს, იქ გვერდზე განკონტროლებელი რო ეყოლება.
და აქეთ რო ეყოლება და ზემოდან კიდე სამოქალაქო საზოგადოება რო გააკონტროლებს. ვეღარაფერს ვეღარ აჩუქებს ის, რა.